სახელით ამამისად და ძისად და სული საწმინდისად. აი, უკვე წმინდა 40 მარხვაც ამოიწურა, ხვალე ბზობის დღესასწაულია და იწყება ვნების ვიდეოული და მივახლობდით აღდგომას. მანამდე ვნების ვიდეოში ვეცდებით, რომ შეძლებს დაგვარად გავიაზროთ მაინც, თუ ვერ განვიცდით, გავიაზროთ მაინც, თუ რას ნიშნავს, როცა ღმერთი ადამიანად მოდის და ჩვენთვის კვდება და შემდეგ ვეცადოთ, განვიცადოთ აღდგომა. იგი ჩვენს გამოცდილებად გადავაქციოთ. და აი, დღევანდელ დღეს ბზობის, ანუ იერუსალიმში დიდებით შესვლის წინ, უფალი ისეთ რამეს მოიმოქმედებს, რომელსაც წესით ყველაფერი უნდა გაერკვია. ყველაფერი გარკვეული უნდა ყოფილიყო. ახლა ჩვენ რომ გვიჭირს ამ სასწაულის აღქმა, რომ 4 დღე გარდაცვლილი ლაზარე აღადგინა, ნუ ჩვენ აქეთ ვართ, გასაგებია, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ქრისტესადმი დამოკიდებულება და არჩევანის გაკეთება მიიღებენ თუ არ მიიღებენ, აღმოჩნდა რომ აი ამ განსაცვიფრებელ სასწაულზეც დამოკიდებული არ ყოფილა. იმიტომ რომ ჩვენ ვკითხულობთ, რომ დღეს არ აღმოგვიკითხავს ეს, მაგრამ სახარებაში ვკითხულობთ, რომ ამის მერე რაც ეს მოხდა, ნუ განსაცვიფრებელი რა მოხდა, ხო, ფაქტორად თან სიცხე არ დაგავიცდეთ, იქ ფაქტობრივად ეს უკვე მიწაა, რა, უკვე მიწაა ადამიანი, უკვე 4 დღეში იმდენად პირობები აქვს შესაბამისი. ესე იგი, გადაწყვეტილება მიიღეს, თან ვინ, ხო, ესენი ხო არ იყვნენ ავასაკები ან რაღაც, ესენი იყვნენ რელიგიური ადამიანები, რომელთა ცხოვრების მიზანი ღმერთი იყო თითქოს და გადაწყვეტილებას ღებულობენ, რომ ლაზარეცა მოკლა. წარმოგიდგენიათ? ანუ ის დადასტურება, ფაქტი, ქრისტეს ძალმოსილების, ღვთაებრივი ძალმოსილების, ესეთი უტყუარი ფაქტი, რომელსაც უამრავი ადამიანი შეესწრო, რომ ეს ფაქტი მოსპონდა, გადაწყვიტეს ლაზარეცა მოკლა. ეს ნიშნავს იმას, რომ თავისთავად ამხელა რაღაცა რომ მოხდა, ეს თავისთავად ჯერ კიდევ არაფერს ნიშნავს. და ისევ იქ მივდივართ, სადაც ყოველთვის მივდივართ ხოლმე. როცა უფალი ამბობს, გახსოვთ, ხო, თომას შეეუნება, რომ მიხილე და წამს, მაგრამ ნეტარია, ვისაც არ უხილა და წმენე, აი ეს უხილავი მხილველობა, როცა ვერ ხერ, აი პავლე მოციქული გენიალური მაგალითი. ადამიანს, რომელსაც არ უნახავს ქრისტე ხორციელად, არ უნახავს არც მისი ჯვარცმა, არც მისი კუტრეთით აღდგომა, არც მისი ამაღლება, რაც მოწაფეებმა ნახეს, მაგრამ ამ ადამიანის წმენა სიტყვით, უბრალოდ ჯერ შინაგანი მდგომარეობით, საქმით და მერე სიტყვით, არის ცეცხლი უბრალოდ. პავლე მოციქულს ჩვეულებრივი წმენა არ აქვს, ეს არის ცეცხლი. აი ის სიტყვები, რომ მოვედი ცეცხლის მოფენად დედამიწასა ზედა, ქვეყანასა ზედა და მნებავშო აწვი აგეღზნას და რომ ეს ქვეყანა ადამიანის გულია, აი პავლე მოციქულმა თითქოს მთლიანად შეისრუტა ეს ცეცხლი. რაც ძალიან კარგად ჩანს მის ეპისტოლეებში და მის წერილებში, რომელიც ჩვენთვის გულის და კიდევ უფრო სიღრმისეული წიგნი უნდა იყოს და მოუკლებელად უნდა ვეწაფებოდეთ მას, როგორც ცეცხლოვან წყაროს. ჩვენ რა გავქნათ? ჩვენ, რომლებსაც სამწუხაროდ არც პავლესებრი ხურვალება გვაქვს, იმიტომ რომ შესაბამისი თავგანწირვა არა გვაქვს, მხოლოდ ამიტომ. და ხშირად ჩვენი რელიგიურობითაც თავი მოგწონს და გუგონია, რომ რაღაცას წარმოვადგენთ, იმიტომ რომ წამს, იმიტომ რომ ეკლესიაში ვართ, იმიტომ და ასე შემდეგ. ძალიან მნიშვნელოვანია, ყოველთვის ვამბობთ ამას, რომ
ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ყოველი დღე სასწაული გავითავისოთ, ჩვენად ვაქციოთ. იმიტომ რომ თუ ჩვენ სულ ვამბობთ ამას, თუ ჩვენ მხოლოდ იმით ვინტერესდებით, რა მოხდა, ჩვენ დროს ვკარგავთ მხოლოდ აქაც და საერთოდ სახლში, როცა ვკითხულობ წმინდა წერილს და როცა ვლოცულობ და ასე შემდეგ, მხოლოდ დროს ვკარგავთ. ჩვენ უნდა გავითავისოთ, იმიტომ რომ აი დღესაც აღმოვიკითხეთ, რომ იესო ქრისტე გუში დღეს და უკუნისამდე ერთდაიგივეა. რატომ? იმიტომ რომ იესო ქრისტე არ არის ადამიანი ჩვეულებრივი. მას ადამიანური ხორცი, ადამიანური სული, აბსოლუტურად ჩვენერი ადამიანური ბუნება აქვს, მაგრამ როგორც პერსონა, როგორც სუბიექტი, როგორც პიროვნება, ის ადამიანი არ არის, ის არის ძე ღმერთი, რომელმაც სამყარო შექმნა. ამიტომ მისი ყოველი სიტყვა, ყოველი მოძრაობა, ყოველი ქმედება, ყოველი საქმე, ეს არის იმ ღმერთის საქმე, რომლის არსებობაც ჩვენ გვჯერა და ამიტომ ვართ აქ. ჩვენ რო ღმერთი გვწამს, ის არის ზუსტად იესო ქრისტე. ამიტომ მისი ყოველი ქმედება მარადიული დატვირთულობისა და ღირებულებისაა. ამიტომ ისასაც ამბობს არა მარტო იმათვის, ჩემთვის. ისასაც მოიმოქმედებს არა მარტო იმათვის, ვინც მაშინ მის გვერდზე იყო ხორციელად, არამედ ჩემთვის. ყველაფერს ჩემთვისაც, ისევე როგორც მოციქულებისთვისაც. ყველაფერს ჩემთვისაც, ზუსტად ისე. ამიტომ მე რასაც ვკითხულობ და რას ვკითხულობ, იმას რაც თქვა, რაც მოიმოქმედა. რატომ არის ეს დღევანდელი სიტყვა და მაშინდელი რაც თქვა აბსოლუტურად ერთდაიგივე? იმიტომ რომ ღმერთის სიტყვა და მან თავის ყოვლის შემძლეობით დღესაც შემოინახავს და მერთე საუკუნეში. თუ წმინდა წერილი სანდო არ არის, მაშინ იესო ქრისტე ღმერთი არ არის და აქ ტყვილად გავარ. რადგან იგი ღმერთია, მან თქვა და დღევანდელ დღემდე სიტყვა აბსოლუტურად შეუცვლელად არსებობს. და მას ისეთივე ზეგავლენა აქვს ჩემს გულზე, როგორც თავის დროზე ჰქონდა მის სიტყვას ზეგავლენა მოციქულებზე. ამიტომ იგი რასაც მოქმედებს, აი დღესაც ხო, შემთხვევითი არ არის, ხო ვიცით, რომ სამოციქულო და სახარება თანხმედრაშია ერთმანეთთან. დღეს ეკლესიამ გამახსენა პავლემოციქულის სიტყვები, რომ იესო ქრისტე მარადიული ღმერთია, გუშინ, დღეს და უკუნისამდე ერთდაიგივეა, მარადიული ღმერთია. ეს ნიშნავს იმას, რომ ის რაც მოიმოქმედა მან ლაზარესთვის, მარიამისთვის, მართასთვის, იმ ადამიანებისათვის, მან ეს ყველაფერი ჩემთვისაც მოიმოქმედა. და რასაც ეუბნება მათ, მე მეუბნება. რასაც უკეთებს იმათ, მე მიკეთებს. ძალიან თვითონ ეს სიუჟეტი ძალიან საინტერესოა. ჩვენ ამ ფიზიკურად ახლა დრო არ აგვაქვს იმისი, რომ ეს სახარების ეს საკითხავი მუხლობრივად გავარჩიო. საოცარი როგორც ყველა პრინციპში სახარების საკითხავი ესეც ძალიან არის დატვირთული რაღაც საოცარი სიღრმეებით, რომლის ამოწურვა პრაქტიკულად შეუძლებელია. მაგრამ აი ნახეთ, რა საოცარი რამე ხდება. ესე იგი, ადამიანი ხო თავისთავად არ გარდაიცვლება. ამიტომ ადამიანის დაბადებას და გარდაცვლებას აბსოლუტურად ღმერთის ხელში. ადამიანი ღმერთს მოყავს და ღმერთს მიყავს. მოყავს აქ, რომ რაღაც თავის საქმე მან აღასრულოს, თავის ვალდებულება ან თავისთავი გამოავლინოს და ასე შემდეგ. ზოგ შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით ეს საქმე რას ნიშნავს, ზოგ შემთხვევაში ეს საცნაურია და ჩანს, აი პავლემოციქულის საქმე საცნაურია, მაგრამ ვიღაცის, რომელიც პავლემოციქულის თანამედროვეა და ჩვენ არ ვიცნობთ, მისი საქმე არავინ არ იცოდა რა იყო, მაგრამ მასაც ჰქონდა საქმე, ყველა საქმე თავის საქმე, რომელიც მოდის, ადამიან რომელიც მოდის და მეორე უფალს გარკვეული დროის მერე მიყავს. რადგან უფალს მოყავს და მე იმიტომ რომ მე წაიყვანოს, ეს ნიშნავს, რომ წაყვანა კარგია. იმიტომ რომ წაყვანა რო ცუდი იყოს, მაშინ ღმერთი აღარ იქნება, ღმერთი სიყვარული არ იქნება. მაგრამ უცნაური აქ ის არის, რომ საღვთო კანონი, რომ ადამიანი მოვა და უნდა წავიდეს, ადამიანურად ღმერთი იესო ქრისტე, ანუ რაღაცნაირად აი თითქოს ამ კანონისადმი მორჩილებას გამოხატავს და არც დააჩქარებს ამ პროცესს, არც შეანელებს, არამედ იცდის, სპეციალურად იცდის, რომ ლაზარე გარდაიცვალოს. უცნაური აი როგორ არის, ნახეთ, ლაზარე არის მეგობარი. ეს მეცმეხება, ანუ ლაზარე არის ქრისტეს მეგობარი, ესე იგი მეც უნდა ვიყო ქრისტეს მეგობარი. მინდა ვიყო, მინდა არ ვიყო? არა.
თუ ხარ ქრისტიანი, ვალდებულება გაქვს, იმიტომ რომ ქრისტემ გვიწოდებს სხვა ადგილას. წმინდა წერილი უნდა აღქმული იქნას მთლიანად. არ შეიძლება წმინდა წერილი სექტორებად აღიქვათ, ამას სექტები აკეთებენ. წმინდა წერილი მთლიანად უნდა იქნას აღქმული მთლიან ეკლესიოლოგიურ ჭრილში, შეიძლება ასე ითქვას, სივრცეში უფრო სწორად. უფალი ჩვენ მეგობრებს გვიწოდებს და ეს ჩვენი ვალდებულებაა. ქრისტიანმა არ შეიძლება თქვას, ვიცი რა, სად ახლა მე და სად ქრისტეს მეგობრობა. მე საჩემელია, მე ქრისტეს მეგობარი ვერ ვიქნები. ეს არის დემონური თავდაბლობა. დემონური თავდაბლობა. იმიტომ რომ ეს არის ვალდებულება. ვალდებულებაა ჩვენი. ეს დაახლოებით იმას გავს, რომ ადამიანი ქირურგი რო ხდება და არა, მე ახლა იმის ნიჭის ადამიანს ადამიანს ოპერაცია გაუკეთო და ესე იგი შეატოვოს ადამიანი ავადმყოფობას. ვალდებულებაა ჩვენი, რომ ჩვენ მეგობარნი ვართ ღვთის. ამიტომ ის რაც ეკუთვნის ლაზარეს, ის გვეკუთვნის ჩვენ. მე რომ ვიღაცა იტყვის, რომ აი ლაზარე ძალიან უყვარდა და შენ არ უყვარხარ? და მე არ უყვარვარ. ანუ ის რაც ლაზარესთან მიმართებაშია თქმული, ყველაფერი ჩვენს მიმართ არის თქმული. ლაზარე უყვარს, ლაზარეზე ზრუნავს, ლაზარე რომ ავათარი მან იცის აყოვნებს, რომ მე არ თხოვონ და ადამიანურად გური არ მოულბონ, აყოვნებს რომ გარდაიცვალოს. ამით მე მის თქმა მინდა, რა ის თქმა მინდა ბოლომდე მეც არ ვიცი, იმიტომ რომ ამოუწურავი საოცრებაა თვითონ მთელი სახარება და ესეც, მაგრამ ერთი რამე აშკარაა, რომ ადამიანი როცა მიდის ამ ქვეყნიდან, ეს არ ნიშნავს, რომ ღმერთს ის არ უყვარს. ჩვენ უბრალოდ არ ვიცით საიდუმლოება გარდაცვალებისა, ისე როგორც არ ვიცით საიდუმლოება თითოეული ადამიანის დაბადებისა და მოვლინების. ლაზარე უყვარს ქრისტეს და სპეციალურად ყველაფერს აკეთებს გარეგნულად ადამიანურად, ადამიანურ სიმწყეში, სამასოფლის სივრცეში ყველაფერს აკეთებს უფალი, რომ გარდაიცვალოს და მე თლაცაოცრება მის დებთან ერთად ტირის, როგორც ადამიანი ცრემლოდაო იესუცა, წერია ასე ტკბილად. მაგრამ კიდევ უფრო უცნაურ რამეს ამბობს. ეს ავადმყოფობა, ლაზარეს ავადმყოფობა, არ არის სასიკვდილე. და როგორ არ არის მოკვდა? არამედ რათა იდიდოს ზ.ფთისა მისგან. ანუ ქრისტეს სადიდებელი ავადმყოფობა ჭირს ლაზარეს. განვაზოგადოთ. ჩვენ ქრისტიანები უფალს უყვარვართ და მოგვიწოდა კიდევაც და წმენაც მოგვცათ. თუ თქვენ გწამთ, რომ იესო ქრისტე ღმერთია, ეს ღმერთის გამოცხადება გაქვთ. აი როგორც მართა რო ამბობს, მართასთან დიალოგი გახსოვთ ხო, მარიამთან დიალოგი, სახარება, ეს სახარება ძალიან ვრცელია და უბრალოდ კიდევ ვიმეორებ, რომ არ არისო, წავიკითხოთ. და ამ დიალოგში ლაზარეს და იმ სარწმუნოებას, იმ აღსარებლობას აჩვენებს, რაც პეტრემ აჩვენა, შენ ხარ ცოცხალი ღმერთის ძე და ეს აღსარებლობა, რომ იესო ქრისტე ღმერთია, ეს აღსარებლობა არ არის ადამიანური ინტელექტუალური პროდუქტი. ადამიანის გონებას არ შეუძლია მიხვდეს, რომ იესო ქრისტე 2000 წლის წინ დაბადებული მარიამისა და ესე იგი იოსების ოჯახში დაბადებული პატარა იეშუა გალაქტიკების შემოქმედია. ადამიანის წმის ამის მიხვედრის უნარი არ აქვს. ამიტომ მას პავლე მოციქული ამბობს, რომ ჩვენ რაც გვწამს, რელიგიური ადამიანისათვის საცდური და სისულელია. და ჩვენ ეს სისულელე და საცდური გვწამს. მაგრამ ეს არის გამოცხადება პეტრეს უხსნის, რომ შენ მამამ გამოგიცხად. ანუ თუ თქვენ ხართ აქ მდგომარე ადამიანები ისეთნი, რომელსაც მართლა გწამთ, მართლა, რომ იესო ქრისტე არის ღმერთი, რატომ ამბობ მართლაც გწამთ, მართლაც გწამთ? იმიტომ რომ წამს იესო ქრისტე რო ღმერთიას არაფერს ნიშნავს. ეხლა ჩემ თავს ვეტყვი, თეოდორე, შენ თუ ამბობ რომ შენ იესო ქრისტე გწამს რო ღმერთი არაფერს, როგორც ღმერთი არაფერს ნიშნავს, იმიტომ რომ თუ შენ მართლაც გწამს რო იესო ქრისტე ღმერთია, მაშინ ერთი წამი არისუნთქებ მის გარეშე. თან როცა ეზიარები, როცა ის შემოდის შენში და შენ გაგხოლმე წამები ცხოვრებაში, როცა შენ მის გარეშე ცდილობ ყოფნას. ჩვენი რწმენა გამოსაკვლევი საკითხი და თემაა ცალკე კიდე, გვწამს თუ არა იესო ქრისტე რო ღმერთია. მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ხედავთ, რომ ლაზარეს დას ისეთივე გამოცხადება აქვს გულში, როგორც პეტრეს. ხოლო ჩვენ თუ გვწამს, ჩვენც ეს გამოცხადება გვაქვს, რომ იესო ქრისტე არის ღმერთი. ღვთისაგან არის ეს გამოცხადება. და აი როდესაც უფალი ამბობს ლაზარეზე, რომ ძე ღმერთი უნდა იდიდოს, ეს მეც მეხება და როგორ მეხება? ესე იგი,
მეგო ქრისტიანი რადგან ვარ, ესე იგი მე მას უყვარვარ და მე მაგ ვალდებულება რომ მისი მეგობარი ვიყო. სხვა გზა უბრალოდ არ არსებობს. არამეგობრული ქრისტესთან არამეგობრული ქრისტიანობა არ არსებობს. ქრისტიანობა მხოლოდ და მხოლოდ მეგობრობაა. თან ეს მეგობრობა უმაღლეს საფეხური კი არ არის. უმაღლეს საფეხური მაგის მერე იწყება, რომელსაც ქრისტეს ძმობა და დობა ქვია და რომელიც მერე რეალიზდება ღვთის შვილობაში, ანუ მადლით ღმერთობაში და გაიხსენეთ მამაო ჩვენო სწორედ ამის ნიშანი. ამიტომ როცა ამბობს ქრისტე რომ ლაზარეზე, მეგობარზე, რომელიც უყვარს, რომელიც მეც ვარ, შენც ხარ და თითოეული ჩვენგანიც არის, როცა ამბობს რომ ეს ავადმყოფობა არ არის სასიკვდილი, არამედ იმიტომ არის რომ მან მისგან იდიდოს ძე ღვთისა, ეს მეხება მეც და თქვენც და ყველას ქრისტიანს. და ჩვენ გვაქვს თუ არა ეს ავადმყოფობა, რომელიც კლავს, გვაქვს? ჩვენ დავიბადებით ამ ავადმყოფობით. ბავშვი რომ იბადება უკვე წამზომი ირთვება. აი ბავშვი დაიბადა და ჩაერთო წამზომი და მიდის სიკვდილისკენ ეს წამზომი. ჩვენ უნდა მოუყვდეთ აუცილებლად, აუცილებლად უნდა გარდავიცვალოთ. ჩვენ ყველას გვჭირს ეს ავადმყოფობა, რომელიც ფიზიკურად მოგკლავს. ეს არის პირველმშობელთა მიერ გადმოცემული გენეტიკური კოდი ადამის და ევასგან. სასაცილოა როცა ადამიანი ღირსების ხარჯზე გაურბის სიკვდილს. სხვა საკითხია სიკვდილს რომ უნდა გაექცია, პარა, მაგრამ როცა ღირსების ხარჯზე გაურბის სიკვდილს, ეს არის სასაცილო მდგომარეობა. გაურბის თითქოს სულ გაექცევა, მაინც მოკვდები. აი ეს მდგომარეობა, რომ ჩვენ გვაქვს, უნდა გავაცნობიეროთ, რომ ეს ავადმყოფობა, ანუ პირველმშობელთა გენეტიკური კოდი, რომელიცაც მე სიკვდილისკენ მიუყავარ, ამას მე ყოველი ადამიანი გძნობს თავის თავში. რო ის კვდება, ავადმყოფობების სახი და რაღაცების სახი და სუ და სუ არის პროცესი და სუ წინააღმდეგობა ამასთან და ასე შემდეგ. ეს ნიშნავს იმას, რომ მე მეკუთვნის ეს სიტყვები და ქრისტე მეუბნება მე რომ შენ სიკვდილს ატარებ შენში, ეს არის ავადმყოფობა, მაგრამ იცოდე რომ ეს სინამდვილეში, შენ რასაც სიკვდილს უწოდებ, სინამდვილეში ეს ავადმყოფობა სასიკვდილე კი არ არის, ეს არის ჩემს სადიდებლად. ეს გვეხება ჩვენ, ანუ ჩვენ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ჩვენი ცხოვრებით, ჩვენ ჩვენი სიკვდილს შეპარებული დაზიანებული ბუნებით, რომელიც ჩვენს წინაშე ხშირად აკეთებს არჩევანს ღირსებასა და უღირსობას შორის. სიკვდილი აყენებს სწორედ ამას. ადამიან რო არ კვდებოდეს, მას ეს არჩევანი საერთოდ აღარ ეკნება. გადაგვარდებოდა ადამიანი. ადამიან რო არ კვდებოდეს საერთოდ, უბრალოდ მონსტრად გადაიქცევა. აი ადამიანს რო ყველაფერი რო შეგრჩება, რაც არ უნდა გააკეთო, არც გაიჭყლიტები, არც ავადმყოფობა მოკლავს, არც ცეცხლი დაგწვავს, ვერც აბსოლუტურად არაფერი. არაფერი არ დაგემართება. ნელა დეგრადირდება ადამიანი, გახდება აბსოლუტურად უზნეო. ჩვენ არჩევანი სინდისი გვაქვს, იქ შიში გვაქვს, იქ რაღაცა და ეს ყველაფერი ადამიანში ბადებს იმას, რომ ადამიანს აქვს ეს ღირსების გზნობა, რომელიც არც და არაფერზე არ იცოდება. და ჩვენ ამ მდგომარეობით ის რომ ჩვენ ღირსება გვაქვს, თავისუფლება გვაქვს და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი რომელიც უშუალო კავშირშია ვიმეორებ ჩვენს ყოფნა არ ყოფნასთან და ხორციელ გარდაცვალებასთან, ეს ყველაფერი მოგვეცა იმიტომ რომ ჩვენი დიდებოდეს ძე ღვთის. ეს ავადმყოფობა ჩვენის, აი რაც ჩვენ გვჭირს, ეს დაცემული ბუნება, რომელიც ასპარეს გვიქმნის. ვისაც ვინც ამ ასპარეზე და ამ ბრძოლაზე უარს ამბობს, გადაიქცევა ლუარსაბ თათქარიძეც, კვაჭი კვაჭანტირაძეც, ხშირად მოყვავს ხო ეს მაგალითები. ჯაყო ჯილაშვილად, ეს ლიტერატურული პერსონაჟები, რომელიც შეგვიძლია გავამრავლოთ, ადამიანები ამად გადაიქცევიან, როცა ბრძოლაზე უარს ამბობენ, ხოლო როცა იბრძვის, ამ ბრძოლის უმაღლესი წვერვალი ესა, როცა ქრისტესთვის იბრძვი. ანუ რას ნიშნავს ქრისტესთვის ბრძოლა? ოდესაც შენ-შენი ცხოვრების წესით ადასტურებ, რომ იესო ქრისტე არის ღმერთი. ეს არის დიდება ღვთისა. ეს არის ეს ავადმყოფობა იმისთვის არის, რომ იდიდოს ძე ღვთისა მისგან, როგორც ლაზარეზე ამბობს. ესე იგი ჩვენი უმთავრესი დავალება, რომელსაც ქრისტე დღევანდელი სახარებით გვაძლევს, არის ის, რომ ჩვენი ცხოვრების წესით იდიდებოდეს იესო ქრისტე ძე ღვთისა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი ცხოვრების წესით ვლინდებოდეს, კი არ მტკიცდებოდეს, ვერაფერს ვერას უდეს ვერ დაამტკიცებ, ვლინდებოდეს, ჩვენი ცხოვრების წესით ვაჩვენებდეთ, ვამოწმებდეთ, რომ იესო ქრისტე არის ღმერთი. ადამიანად მოსული, სამყაროს შემოქმედი ღმერთი ადამიანად მოსული. ეს არის მოწამეობრივი ცხოვრების წესი, რომლის გარეშეც ქრისტიანობა არ არსებობს.
რა თქმა უნდა, იმისათვის რომ ჩვენში ეს რეალიზდეს და განხორციელდეს, რა თქმა უნდა, გარკვეული ცხოვრების წესია საჭირო. ამ ცხოვრების წესას დღევანდელი სახარება მაჩვენებს, იმიტომ რომ ლაზარეს გარდა იქ არის მართა და მარიამი, როგორც სიმბოლური სახე ქრისტიანული ცხოვრების წესისა, რომელიც კიდევ მეორებ გლობალურად სახარებაში უნდა იქნას აღქმული მთლიანად და არა მარტო დღევანდელი საკითხავით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით ლაზარესა და მარიამთან ქრისტეს ურთიერთობა ლაზარესა და მარიამთან ოღონ სხვა კონტექსში სახარების სხვა ადგილას, რომელიც განასახიერებს გარეგან წეს ქრისტიანული ცხოვრებისა მართას მაგალითზე და შინაგანს, ანუ მწრეთელობიც მარიამის მაგალითზე. ორივე აუცილებელია, მაგრამ მართას მხოლოდ იმდენად აქვს მართობას, ანუ ამ გარეგან ქრისტიანულ წეს მხოლოდ იმდენად აქვს ღირებულება, რამდენადაც მისი ვექტორი მიმართულია მარიამობისკენ, ანუ მწრეთელობითი სულიერი ცხოვრებისკენ. რა არის მწრეთელობითი სულიერი ცხოვრება? როცა ადამიანი ბოლოს და ბოლოს ხდება და ცხოვრების ნორმად ექცევა, რომ მას უნდა ქონდეს მუდმივი კავშირი ქრისტესთან. რატომ არის ეს შესაძლებელი? იმიტომ არის შესაძლებელი, იესო ქრისტეს შორს არ არის. იგი თითოეული ჩვენგანის გულში დგას. ამასაც თვითონ ამბობს წმინდა წერილში. რომ თითოეული ჩვენგანის გულში დგას. თან დგას ამ ფაქიზად აბსოლუტურად ძალადობის გარეშე, იგი ესე ამბობს. ეგება, ვაკაკუნებ ყველას გულზე, ეგება, აი ამ სიტყვებს ამბობს, ეგების ვიღაცა მისმინოს. ჩვენ თითოეულმა ჩვენგანმა ყოველი დღესასწაულთან მიმართებაში იქნება ეს თუ წირვასთან ყოველი სახარების გადაშლისას, ყოველი ლოცვისას, ყოველი ზიარებისას უნდა მოვახდინოთ ხოლმე საკუთარი რწმენის რევიზია აუცილებლად. არასოდეს არ უნდა დაგვაკმაყოფილოს იმან რაც ვართ და როგორც ვართ. არ უნდა მოვტყვილდეთ სხვადასხვა რელიგიური გარეგანი წესებით და არ უნდა დაგვაკმაყოფილოს ამან. არ უნდა მოვიტყვილოთ თავი სხვადასხვა წესებით და კანონებით, განსაკუთრებულად, როდესაც ეს წესები და კანონები საფუძველს არ ტოვებს, როცა ამ წესებს და კანონებს არანაირი საფუძველი თავად ქრისტიანობაში, ეკლესიოლოგიაში არ აქვს. ადამიანი მიდრეკილია ცოცხალ ქრისტეს გული დაუხუროს, იმიტომ რომ ძალიან ძნელია მისთვის გულის გაღება, იმიტომ რომ მისთვის გულის გაღება ნიშნავს პირდაპირ გაგებით და მოკლედ როი განიმარტოს. ქრისტესთვის გულის გაღება ნიშნავს და მათ შორის თვით შემიწყალეც, ჩვენ ხილად გვითხავს რომ შემიწყალე შენთან მამყოფეს ნიშნავს. შენთან მამყოფე როგორ უნდა იყო მასთან თუ მისნაირი არ ახარ? ანუ მთლიანობაში ქრისტიანობა ნიშნავს, როცა შენ მას ემსგავსები. ყველაზე მთავარი პრობლემა სწორედ ეს არის, რომ ჩვენ მას არ ვგავართ და უბედურება კიდე ისაა, რომ ჩვენ არც გვინდა მას ვგავდეთ, იმიტომ რომ ერთადეთ რითაც შეიძლება ჩვენ მას დავემსგავსოთ. ეს არის სიმდაბლე, სიმშვიდე და გულმოწყალება, როგორც ხშირად გვითხავს. ეს თვითონ გვასწავლა. ეს კი არ მოვიგონეთ ჩვენ. ღმერთი ესეთი აღმოჩნდა, ჩვენ არ ვიცოდით, რომ ღმერთი ასეთი იყო. სანამ არ მოვიდა და გვითხრა, სიმშვიდე, სიმდაბლე, გულმოწყალება, ეს სამი თვისება. მისგან უნდა ვისწავლო და მას უნდა მივემსგავსო და მივბაძო და აი ადამიანი ამას გაურბის ზუსტად. ადამიანს ეს არ უნდა ზუსტად. ამიტომაც შინაგანი სულიერი ცხოვრების მთავარი მიზანი სწორედ ეს არის, რომ გული გაუხსნათ მას და აღმოჩნდება, როცა ამის კეთებას დაიწყებ, აღმოჩნდება, რომ საშინელ წინააღმდეგობას გვიწევს საკუთარი თავი. და აღმოჩნდება, რომ ცხოვრების ერთადერთ საზრისად გიჩნდება ის, რომ არის ის, რომ ქრისტეს დაემსგავსო და მასთან იყო, მაგრამ საქმიანობად, ერთადერთ საქმიანობად, უმთავრეს საქმიანობად გაქვს ის, რომ საკუთარ თავს მოერიო. ეს არის აბსოლუტურად დაუმარცხებელი. და ახლა რა ხდება? ადამიანი ამას გაურბის გარეგანი რელიგიური ცხოვრებით, რომელსაც ეკლესია გაძლევს, კმაყოფილდება მისი რელიგიური გზნობები. ამას ემატება რელიგიურ გზნობებს თან, რელიგიურ გზნობებას გზნობებთან თანხვედრაშია, ბუნებრივია. გარკვეული სიკეთების კეთება, ზრუნვა ადამიანებზე, ახლობლებზე, ეს ჩვენი ბუნებითი მდგომარეობა.
მათ შორის გარდაცვლილებზე. ჩვენ არ ვიცით, რომ ადამიანები შეიძლება საერთოდ ათეისტები იყვნენ, მაგრამ თავიანთი ახლობლები უყვარდათ. ანუ რა ქრისტიანობის მაჩვენებელია, როცა ახლობელი გიყვარს? ეს ქრისტეს სიტყვებია, მინდა გაგახსენოთ. როდესაც ახლობელი გიყვარს, რა სიკეთეა თქვენთვის? ამას ხო წარმართებიც აკეთებენ. ანუ ის, რომ ახლობლები გვიყვარს, ცოცხლების და გარდაცვლების, როცა ჩვენ მათზე ვზრუნავთ, ეს საერთოდ არაფერს შუაში არ არის ქრისტიანობასთან. ეს ადამიანური ბუნების თვისება. ეს დაახლოებით ისევე არ არის ქრისტიანობა, ქრისტიანობის მახასიათებელი უშუალო, როგორც მაგალითად ადამიანი რო ჭამს და სუნთქავს, აა რაღან ჭამს, რაღან სუნთქავს, ან რაღან აზროვნებს, რაღან შემოქმედებითობის უნარი აქვს, რაღან მეტყველებს და რაღან იღიმება, ესე იგი ის ქრისტიანია. ხომ ეს ასე არ არის? ასევეა დანარჩენიც. ქრისტიანობა საერთოდ სხვა რამეა და დღეს აი საქართველოს სინამდვილეში სერიოზული პრობლემაა ეს. როდესაც ჩვენ თავს ვიწონებთ ქრისტიანობით, მაშინ როდესაც ჩვენ ასათები არ ვარ და ქრისტიანობა თავს ვიწონებთ ქრისტიანობით, იმიტომ რომ გგონია ადამიანური სიკეთეები, ჩვენი რაღაც ღვთისაგან მომადლებული ეს ნიჭიერება, ეს პატრიოტიზმი, ეს ერთმანეთსადმი, თუმცა ამით როგორ შეიძლება ხა დღეს ქართულმა მოიწონოს თავი ერთმანეთსადმი ღირსეულ დამოკიდებულებაში, როცა აბსოლუტურად უღირსობაში ვარ თელიერი ჩავარდნილი. მე არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეს ყველაფერი, რომ ყველაფერი კარგად იყოს, ეს ქრისტიანობა არ არის. ქრისტიანობა არის, რო გავიგოთ რა არის ქრისტიანობა, ამისათვის კიდევ ვიმეორებ, ჩვენი რწმენა მუდმივ რევიზიაში მდგომარეობაში ვარ, ამყოფო და ჩაუღმავდეთ ქრისტეს სიტყვებს და მის მოთხოვნებს ჩემს მიმართ, თქვენს მიმართ. და გავიცოცხლოთ სახარება გულში. თორე იოლია თქვა, ლაზარე აღადგინა იმიტომ, რომ მოციქულები გარანტკიცებინა შემდგომი თავისი ჯვარცმის მერე და თლად უიმედოდ არ ყოფილიყვნენ, წინასწარ იმედი მიეცა, რომ თვითონაც აღდგებოდა მკვდრეთი და ამიტომ და მოციქულები იქაურია და შენ რა? და არც არაფერი, როცა ესე ფიქრობ ადამიანი. შეგვეციო სუფალი, მე ჩემ თავს ვეჩხუბები ხა ყოველთვის სიმართლე გითხრათ, იმიტომ რომ ის რასაც მე ზოგადად ვსაუბრობ, ამას ჩემ თავს ვესაუბრები, მე არ მომწონს, სასტიკად არ მომწონს ჩემი თავი როგორც ქრისტიანი. უბრალოდ გასაქცევი არა გვაქვს არსად, ჩვენ ვალდებულებები გვაქვს ქრისტიანებს და იმიტომ რომ ვალდებულებაზე უარის თქმა ზოგ შემთხვევაში თავად ქრისტეზე უარის თქმას ნიშნავს, რისი არც უფლება გვაქვს და სურვილიც არ მაქვს სიმართლე გითხრათ. მაგრამ მე როცა ვსაუბრობ, იცოდეთ რომ მე სულ ყოველთვის საკუთარ თავს ვესაუბრები, მე ჩემი თავიდან ვიცი ადამიანი როგორი მოღალატია ქრისტეს. ჩემი თავიდან ვიცი. ჩემ თავს გაცილებით უკეთ ვიცნობ ვიდრე მრავალ თქვენგანს. და ეს სიტყვები მე ვიცი, რომ თუ ჩემში არ გაცოცხლდა, რომ ავამტყოფობა, რომელიც შენ გაქვს თეოდორე, რომელიც აუცილებლად მოკლავს. აუცილებლად მოკლავს. არ ჭირდება შენ სხვა გამოგონილი ავანტყოფობა. შენ რაც გაქვს ის მოკლავს. ეს არის პირველ მშობელთა გენეტიკური კოდი. მიდიხარ სიკვდილისკენ და როდის დასრულდება შენ ეს არიცი, შეიძლება ერთ საათში დასრულდეს და შეიძლება მერე, მაგრამ ამას პრინციპული მნიშვნელობა არ აქვს. იმიტომ რომ მე კარგად ვიცი გუშინდა დღეს, გუშინდა იმის წინ ერთ და იგივე რაც ვარ ეგა ვარ. ანუ გესმით, დინამიკა არ არის, ცოცხალი კალმახის ცხოვრების წესი არ არის, რომელიც ზიაღმა ჩანჩქერში მიდის და ერთი წამი გაჩერების შესაძლებლობა არ აქვს, უნდა ბოლომდე ავიდეს და ეს ბოლომდე, ეს მგზნებარება, ეს ცეცხლი, ეს მოძრაობა, ეს დინამიკა, ეს უნდა იყოს და ეს არ არის და ამიტომ ეს გუშინ დღეს, გუშინ წილ ხვალ მასე, ეს არფრი არ შეიცვლება, გინ ეხლა მოუკვდები, გინ 20 წლის მერე, რა მნიშვნელობა აქვს თუ არ ვიცვლები? რა მნიშვნელობა აქვს თუ არ ვიცვლები? რა მნიშვნელობა? რითი ვინუგეშებ თავს? ასაკი არაფერს ნიშნავს. მე მინახავს ადამიანები, ასაკოვანი ადამიანები, რომლებიც უღმერთოდ ყვდებოდნენ და ეს იყო საშინელება. მაგრამ მე ნახე ახალგაზრდა ადამიანები, რომლებიც ქრისტესთან, ქრისტეში ყვდებოდნენ და არც ყვდებოდნენ, არამედ ანათებდნენ. ისეთები იყვნენ. ასეთის მინახავს, ისეთის ასაკს მნიშვნელობა საერთოდ არ აქვს. ხო და აი მე ჩემ თავს უყურებ, ვაკვირდები და ვგრძნობ, რომ თითოეული სიტყვა მე უნდა გავითავისო და ეს სიტყვები, როცა უფალი ამბობს, რომ ეს ავანტყოფობა არ არის სასიკვდილო, არამედ იმისათვის, ანუ ეს
სიკვდილისკენ რომ მივდივარ, ეს არის იმისთვის, არა სიკვდილისთვის. არამედ ეს არის იმისთვის, რომ ძეხვთისა იდიდებოდეს ჩემს მიერ, ანუ მე მქონდეს ეს მოწამეობრივი, ანუ დამოწმებითი, მოწამეობა დამოწმებას ნიშნავს. დამოწმებითი ღვაწლი, რომ ჩემი ყოველი მოძრაობა იყოს ნიშანი იმისა, რომ იესო ქრისტე ღმერთია სხვებისთვის. და მაშინ, რა თქმა უნდა, მე არ მოუკვდები. არამედ გარდავიცვლები სიკვდილისაგან სიცოცხლეში, როგორც უფალი მაძლევს იმედს და 100%-იანი ვიცი, რომ ეს ასეა. და მაშინ ჩვენი ქრისტიანული ცხოვრება სიხარულით და მეტსაც ვიტყვით, როგორც დღესაც ვიტყვით იმ სიტყვებს წირვის ბოლოს, მხიარულებით ივსება. არა უბრალოდ სიხარულით, მხიარულებით ივსება. და ესეთი სიხარული და მხიარულება, რომელიც ამ ქვეყანაზე არც თვალს უნახავს, არც ხურსმენია და არც გულს შეხებია, როგორც წმინდა პავლე მოციქული გვეუბნება, მაგრამ ამას ჩვენი გულით ვატარებთ, დავატარებთ და სხვასაც უნაწილებთ, ვანათებთ. ეს არის ქრისტიანობა. და არ გვეშინია არაფრის. არაფრის არ გვეშინია. და თუ ჩვენ გვტკივა ჩვენი ახლობლები, რომლებიც წავიდნენ ამ ტკივილს ბუნებრივს, აგე ქრისტეს ცრემლოდა. ქრისტეს ცრემლოდა, ისე ტკიოდა, თვითონ რატო ცრემლოდა? ტკიოდა მართას და მარიამის დროებითი ტკივილი. მაგრამ აი ამ ცრემს ახლობლების, წასული ახლობლებიდან გამომდინარე, თან ისეთი სიხარული ახლავს, გამოუთქმელი ჩვენ შიგნით, რომ ამ ცრემსაც და ტკივილსაც არ შეუძლია ჩვენ იმედი წაგვართვას და ის სიხარული წაგვართვას, რომელსაც ჩვენ განვიცდით ჩვენში მარადიული სიცოცხლის არსებობით, იმიტომ რომ ყდრეთით აღდგომილი ქრისტეს განცდა ნიშნავს ჩვენში მარადიული სიცოცხლის მუდმივ განცდას, რომელიც არ მაძლევს საშუალებას, რომ დავკარგო იმედი, წამრეკვეთო სასო და მეგონო, რომ სიკვდილი დასასრულია. არ მეგონება, იმიტომ რომ სიცოცხლეს მომხედავ ჩემში. იმიტომ რომ სიცოცხლე პიროვნებაა, ცოცხალია ჩემშია, ეს არის იესო ქრისტე. აი ეს არის ქრისტიანობა, ძმებო და დედებო. ასეთი ქრისტიანი, ასეთ ამგვარად მაცხოვრებელი. რამით შეიძლება დამარცხდეს? რამით შეიძლება? რამემ შეიძლება დაბლა დააგდოს, ღირსებაზე უარი ათქმენოს? რამ უნდა გატეხოს ასეთი ქრისტიანი? ვერაფერი ვერ გატეხოს. რაც შეეხება გარდაცვალებას, ასეთ დროს, როცა ასეთ რწმენა გვექნება, ის მხოლოდ ზეიმად, გარდაცვალება ზეიმად იქცევა. ჭეშმარიტად ის არის კიდევა ზეიმი, იმიტომ რომ ეს არის დაბადება იმ სოფლისათვის, რომლისათვისაც ღმერთმა შეგქმნა ჩვენ. ასეთ წმინდა წერილის სიტყვებია. მარადიული ბედნიერება, სასუფეველი ღმერთთან არის ჩვენთვის შექმნილი. ჯოჯოხეთი ადამიანისათვის შექმნილი არ არის, ამასაც წმინდა წერილში უფალი ამბობს. ის ჩვენთვის არ არის, ჩვენთვის შექმნილია სასუფეველი. თუ ადამიანმა გაიჯიუტებს რა თავს, თავად არ თქვა უარი ამას. შეგვეციოს უფალი ჩვენ იესო ქრისტეს, შეეციოს ჩვენს ახლობლებს, აქ ყოფებს, გარდაცვლილებს, ყველა ერთად შეკრიბოს პარადისობაში თავის დროზე, როცა უფალი ინებებს, შეეციოს ჩვენს სამშობლოს და 100%-იანი დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი სამშობლოს გადარჩენა მხოლოდ ქრისტეშია, არა იმიტომ რომ ვდელი ვარ. უბრალოდ პრაქტიკა, მრავალწლიანი პრაქტიკაც მაჩვენებს ამას უკვე მე. და ჩვენ სწორედ ეს გვაკლია, ჩვენ ურწმუნოები ვართ. ქართველები დღეს ვართ ურწმუნოები. უბრალოდ ამისთვის არც დრო მაქვს და არც ინტერესი და არც ხალისი, თორემ. აი უბრალოდ შეგვიძლია და მონიტორინგი ჩავატაროთ ქუჩაში, როგორ იქცევიან, ბიზნეს როგორ აკეთებიან, თანამშრომლები ერთმანეთთან რა ურთიერთობა აქვს, ოჯახებში როგორ იქცევიან, პოლიტიკაში აღმოვაჩენთ, სამრევლოებში მათ შორის აქაც აღმოვაჩენთ, რომ ჩვენ ქრისტიანები არა ვართ. და ხშირ შემთხვევაში არც კი გვინდა რომ ვიყოთ. და ამიტომ ის განსაცდელები, რაც ჩვენთან ასე პერმანენტულად გრძელდება, ღვთისწყალობაა, რომ ეგებ ამან მაინც გამოგვაფხიზლოს, რომ ასე უღმერთოებად არ წავდგეთ ღვთის წინაშე. შეგვეციოს უფალი ყველას, ყველას ჩვენ სამშობლოს, თითოეულ ჩვენგანს, ჩვენს ახლობლებს, აკყოფებს და გარდაცვლილებსაც. ამინ. მადლი უფლისა ჩვენისა იესო ქრისტეს. და სიყვარული ღმრთისა და მამისა და ზიარება სულისა წმინდისა იყოს თქვენ ყოველთა თანა. ამინ.